კაი, გამარჯობა. მე უშბა ვარ. უпроსტად ეს უშბა, მე კი გიორგი ლიპარაშვილი ვარ, მოსწავლებელი, იგივე ლიპარა და დღეს ლიპარასკევობაა ჩვენი გადაცემის დღე, სადაც დრო თითო წიგნს პარასკევობით წარვადგენთ ხოლმე და სხვადასხვა აქტივობას ერთად ვაკეთებთ. და დღეს მინდა გაგაცნოთ უშბა და მეგობრები, ნინო ლომიძის წიგნი და მისი მეგობარი, მთავარი მეგობარი უშბა. ილუსტრატორი არის ია გიგოლაშვილი, ძალიან ლამაზი ნახატებით არის ეს წიგნი გაფორმებული და ძალიან გემრიელად არის მოთხრობილი. ყველა თავში, წიგნის ყველა თავში წერლის პატარა მოკლე ამბებია გადმოცემული, როგორ ხდება უშბას ცხოვრება. რეალურ ამბავზეც არის ფაქტობრივად, იმიტომ რომ უშბა მართლა არსებობს, ნინოს მართლა ყავს, ბუნების და ცხოველების მოყვარე ნინოს და ნახოთ მოკლედ დავიწყოთ რა მოხდება, ერთად გავიგოთ. მიძღვნით დავიწყოთ, ხო? მიძღვნა წერი ესეთი: ანოს და ბუბას. უშბას ამბები თქვენს ბავშვობაში მაბრუნებს. მუდამ გახსოვდეთ, ხვალ მზე ამობრწყინდება და ახალი დღე დაიწყება. ბედნიერი და ჯამრთელი ბავშვები უნდა იყოთ. ესე იწყება. მაშასე. მე უშბა მქვია. 4 ფეხი მაქვს, ფუმფულა ყუდი, დაცქვეტილი ყურები და გრძელი ბეწვი. დედა მეუბნება მგელს გავხარო. მე არ ვიცი გავარ თუ არა მგელს, ყუდზე თეთრი მწვერვალი მაქვს, თეთრი სამკუთხედი. ამიტომ დამარქვეს უშბა. ქუჩაში მიპოვეს, მთელი ღამე ვტიროდი, წკავწკავებდი, ღმუოდი, თუ ხმა მიწყდებოდა, ხაოდი. ანამ გაიგონა ჩემი ტირილი, დილაუთენია ხმას გამოხვა და მომაგნო. როგორც კი მისი ხელის გულებში აღმოჩნდი, თვალები დავხუჭე და გავიტრუნე. ვიცოდი, ანა არ მიმატოვებდა. რა მნიშვნელობა ქონდა სად წამიყვანდა, ხელის გულები თბილი ქონდა, როგორც ჩიტი ბუდეში. ასე ჩავთბი და ჩავიწინე. მე მივედით სახლში. მაშინ პირველად შევხვდით ჩემს ადამიან დედას. ძამიკო ბუბას და კატა ფოსოს. კეთილი იყო შენი მობრძანება, ლეკვო, თქვა დედამ. იმედია სუფთა ბიჭი იქნები, თათების გალოკვას და სახის დაბანას მე გასწავლი, ოღონდ არ იხმაურო. მე სიმშვიდე მიყვარს, თქვა კატა ფოსომ. რომ გაიზრდები და დიდი ბიჭი გახდები, ერთად დავლაჩქრავთ მთებს, თქვა ძამიკო ბუბამ. მეძინება, თქვა დაიკო ანამ. მერი ანამ საწოლში ჩამათბუნა და ორივემ ტკბილად დავიცინეთ. უშბა გარბის, ბრუნო ყებს. უშბასთან ბრუნო მოვიდა. წამო ბიჭო, ქუჩას გადავჭრათ, ამათ რას უჯერებ? არა, თვითას ვერ გავაბრაზებ, უთხრა უშბამ. ერთი შენაყოფილ ხარო, მაშინ გაიქეცი და მე გამოგეკიდები, ყეფითო ბრუნო. კარგიო, გარბის უშბა მისდევს ბრუნო, ყებს, ყურთასმენა წაიღო, ვერ ეწევა და ჯავრობს, ვერ ეწევა და კაპასობს. განა რა არის საკაპასო? სირბილი სახალისოა, მოძრაობა სიცოცხლეა, გარბის უშბა და უხარია. მზე ანათებს, ბალახი მღერის, თათების ქვეშ მიწა ნოტიო და გრილია. რა კარგია სამყარო, რა საამურია ცხოვრება. უშბა და ნაგვის დიდი სურნელოვანი ფორთოხლისფერი მანქანა. დღეს ნაგვის ფორთოხლისფერმა მანქანამ სურნელოვანმა მანქანამ ჩამოიარა. ჩვენს ქუჩაზე უშბა გარეთ იყო. რა საინტერესო სუნია, რამდენი რამაა ერთად, როგორ მოუნდა უშბას ცალი თვალით ჩაეჭყიდა და ცალი ნესტოთით ჩაეყნოსა იმ საოცრებაში. უზარმაზარი მანქანის მუცელი რომ ინახავდა, უშბას ადამიანი დედა მაგრად უჭერდა საბელს. უშბასთვის ჯერ ადრეა უსაბელოდ სირბილი. დედამ არ იცის, ასე იცის სულ. გონია უშბა თვითონ ვერ გადავა ქუჩაზე. გონია უშბა ვინმეს შეახტება და შეაწუხებს. თავქუდმოგლეჯილი გავარდება და დაიკარგება. არაფერიც. ქუჩაზე გადასვლაც იცის უშბამ და არც არავის შეაწუხებს, არც გაიპარება. ნაგვის მანქანის მძღოლმა უშბა შეამჩნია. მიუხვდა პატარა ცნობის მოყარე 4 ფეხა ბიჭუნას წადილს. დედას უთხრა: ეგ ბიჭი აქ მოიყვანეო. ძალიან უნდა. ცალი თვალით მაინც ჩაიჭყიდოს და ცალი ნესტოთი მაინც ჩაყნოსოს, უნდა გაიგოს აქ რა ხდება. ავიყვან ჩავახედებ, ჩავაყნოსებ, გავახარებო. გაიღიმა დედამ. უშბა ფორთოხლისფერ უზარმაზარ მანქანასთან მიიყვანა. აიყვანა კეთილმა კაცმა უშბა, ჩაახედა და ჩააყნოსა. დაინახა უშბამ ფერადი პარკები, საზამთროს ქერქები, ხის კამების ფეხები, მუყაოს ყუთები, უამრავი ნივთი და საგანი. იყნოსა გასაოცარი სუნი და ბედნიერი კმაყოფილი გაბადრული დაბრუნდა მიწაზე. კუდის ქიცინით და ღიმილით გადაუხადა მადლობა მძღოლს
დაემშვიდობა, დედასთან ერთად სკვერისაკენ გასწია და ბრუნოს მოუყვები, ჩაქვს მოუყვები, ღრენია პელეს კი არ მოუყვები, ფიქრობდა უშბა. მიაქიცნებდა კუც და მიუხაროდა თავისი მეგობრებისკენ. შემდეგი თავი არის ღრენია პელე. აქ გავიცნობთ ღრენია პელეს შემდეგ თავში კიდე გავიცნობთ ჩაქვს. ჩაქვი ძაღლს ქვია, ადგილსაც ქვია მართალია. ზღვიან ადგილს საქართველოში, მაგრამ ძაღლსაც კიდე უშბა და მეკლდეურ ბუბას გავიცნობთ. კიდე ნახავთ წიგნში როგორ იკარგება, გონია რომ დაიკარგა და მიატოვეს უშბას. კიდე მართალიც არის. ამ ყველაფერს კიდე გაიგებთ წიგნს თუ მიყვებით და წაიკითხავთ, ნახავთ მოხუცი რიჩისაც და მის ფიქრებს, როგორი დინჯი და ფიქრიანია მოხუცი რიჩი და კიდე ბევრ საინტერესო თავს იპოვით ამ წიგნში. შეგიძლიათ თქვენც გააგრძელოთ წერა და თქვენი თავების შექმნა, თქვენი აზრით როგორ გაგრძელდება უშბას ამბები, ან საკუთარი ძაღლების ისტორიაც მოიგონოთ, დაწეროთ და დახატოთ და გაერთოთ. მე და უშბა გემშვიდობებით, უშბა ხო იცით, თან ძაღლია, თან მწვერვალი სახელია, ხო, როგორც დასაწყისში იყო, ხო, სვანეთში რომ ლამაზი მწვერვალია უშბა და თქვენც გისურვებთ მწვერვალების დაპყრობას, ჭეშმარიტ ნამდვილი მწვერვალების, პირადი მწვერვალების დაპყრობას და კარგ ღირსეულ ნამდვილ ქვეყანაში ცხოვრებას. უშბას და მეგობრებს მადლობა უთხრათ და ნინო ლომიძეს ამ წიგნისთვის და მე შემდეგ ლიპარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.